გამარჯობათ მეგობრებო, მოგესალმები, თქვენ კოლხიფერმის YouTube არხზე ხარ და მე რა თქმა უნდა დემეტრე ჯორგულე გახლავართ. დღეს მინდა გესაუბროთ ჩვენი ნერგების მდგომარეობაზე სათფურებში. Ნუ ტრადიციულად დავიწყოთ ჰიდროპონიკის ცირე სიღრმის მეთოდით, სადაც აბსოლუტურად მოხდა ნერგების განახლება, გახსოვთ რა თქმა უნდა ვინ ჩვენ გვადენდეს თვალს, თუ არ და შეგიძლიათ რა თქმა უნდა ჩვენს არხს გადახედოთ, სხვადასხვა რეპორტაჟები გვაქვს ძველი ამ სათფურიდან, რომ აქ უნდა ნერგები დარგული, ამ რიგში იყო სუმთლიანად, ესე იგი ალბიონი, ზევით ჰქონდა მონტერეი, ქვევით ჰქონდა ესე იგი კაბრილო, ნუ კაბრილო ეხლაც გვაქვს აი აქ, ახალი ნერგები დარგული და მანამდე ესე იგი მეორე მხარეს ჰქონდა დარგული უფრო სწორად იტალიური წარმოშობის ნეიტრალ-რემონტატული სახეობა მურანო. Ну, მცირე სიღრმე ეს არის სპეციფიური სამუშაო სივრცე მარწყვის მოყვანისთვის, რომელიც საჭიროებს წერტილოვან ცოდნას, აი ესე რომ ვთქვათ, საკმაოდ ისეთ ცოდნას საჭიროებს, რომ კარგად გამოცდილები, კარგად გამოცდილმა ფერმერებმა უნდა სადონ ამით დაწყება, როგორც იცით, თუმცა დღეს ამისთვის არ. Ну, მოვახდინეთ ახლა აქ ნერგების განახლება, მეგობრებო, ну, ახლა დავტოვეთ ალბიონი ორივე მხარეს და გვაქვს კაბრილო ერთ მხარეს და კაბრილო მეორე მხარეს. Კიდევ ერთი ახლა მთავარი აქ რაც მოვახდინეთ არის რომ მზისგან, ანუ სათფურის მზისგან დაფარულ მხარეს ჩამოხსენით, ესე იგი ბოლო რიგი. Რატო? იმიტომ რომ უბრალოდ აზრი არ ქონდა, მზე ვერ აღწევდა შიგნით, ესე რომ ვთქვათ, და მზე როდესაც შიგნით ვერ აღწევდა, ეს ნიშნავდა იმას, რომ მოსავლიანობა ისეთი არ ქონდა და შესაბამისად უბრალოდ ყვილად იყო ესე იგი ნერგები დარგული. Ანუ არ მუშაობდა ისე როგორც უნდა ებუშაო, რახან არ ქონდა მზის სინათლის შეღწევადობა ისეთი როგორიც საჭირო იყო. ასე რომ ეს კაბრილო და ახალი ნერგები, რომელიც არის ესე იგი ალბიონის დარგული გვაქვს. Ну, ალბიონი დაახლოებით 20 დღე არის დარგული აი აქ. Პირველი კვება დარგვები შენ ხო დაირგო დახურულ ფესვთა სისტემები პირველში. Პირველი კვება მივეცით ალბიონს. აი ახალი ფოთლებიც მოხედავთ. ეს იყო რა თქმა უნდა ფოსფოროვანი კვება, შემდგომ ამას გავუკეთეთ, ესე იგი სპილენდის შემცველი ფუნგიციდი პირველში სოკოვანი დაავადებების საწინააღმდეგოდ, ასევე მივეცით ციდაპლის საწინააღმდეგო პრეპარატი, იგივე აფეტი გავუკეთეთ შესხურებით მთლიანად და მოკლედ მომოვალწლამდე ეს ნერგები ესე რომ ვთქვათ, ისვენებენ მეგობრებო, ანუ მომავალი წელი გულისხმობს 2023 წლის თებერვლამდე, როდესაც თებერვალში უკვე ნელ-ნელა ჰაერში ტემპერატურაც გარდატყდება და გავაგრძელებთ კვებებს და დაცვას და მომოძოდოთ, ესე იგი, გაზაფხულის პირველი ტალღის დროს. Ანუ ეს სათფური არ თქვება, შესაბამისად მომავალი წლის თებერვლამდე ისვენებს. ხო, ერთი კიდე სიახლე ის არის, რომ ქვევით გავუშვით, ესე იგი, მოკლედღის სახეობები გროუბეგზე, აი მალვინა წერია კიდევაც კონტინუალურად ხედავთ. Malvina, ну, სატესტო ჩამოვიტანეთ უკვე მოკლედღის სახეობებზე. შემდგომ აუცილებლად ბევრს ვისაუბრებთ, რატომ შეიძლება რომ დაირგოთ და რა ეკონომიკური მოგება შეიძლება, ესე იგი, ნახოთ მოკლედღის სახეობებისგან და ასე შემდგომ და ასე შემდგომ. ეს არის ჩვენგან გამრავლებული, შევიძინეთ მაშინ ენერგები. Სულ რამოდენიმე ასეულიც ალე შემდგომ გადავამრავლეთ. დარგვის პრინციპი თუ გვაქვს ნეიტრალებზე მაგალითად 1 2 3 4 5 6 ირგვება, ანუ ნეიტრალების შემთხვევაში აქ გვგავთ ან 4 ან 3, იმიტომ რომ მოკლედღის სახეობები უფრო ძლიერი, უფრო დიდი ვეგეტატიური მასით გამოირჩევიან და მათ კიდე უფრო მეტი ადგილი ჭირდებათ განვითარებისთვის, ყველა ნორმალურად კარგად არის განვითარებული და მათზეც აუცილებლად ვისაუბროთ. ასევე გვაქვს დარგული სკალა, იტალიური სახეობა, იგივე მაგალითად მალგა და სკალა ერთი ადამიანის მიერ არის შექმნილი და მასაც ნახავთ რა თქმა უნდა მოქმედებაში. ხო, ზოგადად სათფურები და განსაკუთრებით მარწყვი, მეგობრებო, ეს არის კულტურა, რომელსაც მუშაობა მიმდინარეობს მთელი წლის განმავლობაში გაუჩერებლად. ანუ არ ხდება გაჩერება, არ ზამთარში ათფობთ, არ ათფობთ, საუბარი არ არის რა თქმა უნდა ღია გრუნტზე, ეს არის რა თქმა უნდა მოვიდა, ავიღეთ, უკვე როდესაც სიცივეები დგება და დღე აღარ ყოფნის ჩერდებით, ესე იგი გასხლებსაც არ ვაკეთებთ, ხელს არ ვკიდებთ საერთოდ ძველი ფოთლებს, იმას ესე იგი ყველაფერი რაც აქვს ნერგს ტოვებთ, იმიტომ რომ ეს დაეხმარება რომ თოვლის საფარქლოში იქნება უკეთესი არის, იმიტომ რომ მან ესე იგი ტემპერატურასაც
შეინარჩუნებს ჩერდები და უკვე გაზაფხულიდან ვიწყებ გაწმენდა და ამზადებ პირველი ტალღისთვის. ხოლო სათბურებში მუდამგრძელდება მუშაობა, იმიტომ რომ სათბურებში ტემპერატურა შესაბამისად არის და მას ჭირდება მოვლა, ესე იგი კვებას და ასე შემდგომ და ასე შემდგომ, უბრალოდ ყურადღების მიქცევა, თუ სათბური არ მუშაობს და მაგალითად წარმოება არ ხდება, ნაყოფის მიღება არ ხდება ზამთრის მიმდინარეობისას. გადმოვედი ახლა დიდ სათბურში და დიდ სათბურში რა ვითარება გვაქვს, ეს უნდა ნახოთ. პირველი რაც უნდა განახოთ, ალბათ თქვენმა ბერბანა თქვენთანგანმა იცის, 23 ოქტომბერს დავურგეთ მალგა, მეგობრებო. ეს არის მცირე სიღრმეზე, მალგა დარგული გვაქვს, ასევე პატარა სათბურში სატესტოთ გრუნზე, თუმცა მცირე სიღრმეზე 23 ოქტომბერს. დღეს, ესე იგი, ორი თვის თავზე თითქმის ნერგები არიან ძალიან კარგად გამითარებულები. ჩვენი მთავარი მიზანი ამ ეტაპზე შეხედეთ სუფთა ძალიან კარგად ძველ ფოთლებს ყველას ვაშორე, ჩვენი თანამშრომლებია, შეხედეთ არა თავარი ახალი ფოთოლი მოდის ისეთი, რომელიც არის ჯანსაღი და ძალიან მნიშვნელოვანია ეს ყველაფერი. ყვავილები აბსოლუტურად ყველას დაახლოებით 3-3 მაინც მოვაშორეთ საშუალო დრო ვთქვათ. Ну, რა თქმა უნდა, ეხა ყველაზე მთაი ძველ ფოთლებს, როგორც გითხარით, რომელიც არის დაზიანებული, ყველაფერს ვაცლით. ეხა თავარი იქნება, რა თქმა უნდა, რომ ეს მწვანე მასა მაგ ბოლომდე მაგრად მოძლიერდეს, რომ აუცილებლად არ შეექმნას არავითარი პრობლემა სეზონის მიმდინარეობისას. სავარაუდოდ აი შეხედეთ, ძალიან კარგია. სავარაუდოდ აი ყავს თქვენთან ერთადაც ნახავ. ეხლა და ამასაც თქვენთან ერთად მოვაშორებ აუცილებლად, რომ ძალად ენერგია არ წაართვას დედანერგს იმისათვის, რომ აი ამასაც, რომ ძალად ენერგია არ წაართვას, რომ ესე იგი გავითარება გააგრძელოს. ხო, შემდგომი რაც სათქმელია, ხო, ამისგან ეხლა ველოდებით, როგორც კი ტემპერატურა, ანუ გათბობას მონტაჟ დავასრულებ, ტემპერატურა ესე იგი სტაბილურად დადგება, ეს იქნება რა თქმა უნდა პლუს 20-დან პლუს 25-მდე, ესე რა ვთქვათ, დაახლოებით უკვე მესამე თვეს უკვე ველოდებით, რომ პირველი ნაყოფები, აი საცდელი ნაყოფები უნდა მივიღოთ მალგასგან. მალგა არის ერთ-ერთი ყველაზე ახალი ნეიტრალური მუტატული სახეობა, როგორც გითხარით, პირველად ვცდით მას ჩვენ, როგორც მცირე სიღრმეზე, ასევე გრუნზე და მასაც ცალკე ვისრაობთ. ხოლო რა ვითარება გვაქვს ახლა სხვადასხვა კიდევ სახეობებზე და რამდენი ყვავილი მოგვდის, ამას თქვენთან ერთად კიდევ ახლა ნახავ. ეს არის კაბრილო, შეხედეთ. ერთი მწვანე მასა როგორ აგვაქვს მოძლიერებული, ძველი ფოთლები რა თქმა უნდა ეცლება, მეგობრებო. ხოლო აი შევხედო და შენიშნოთ უნდა, რომ ეს კარგად გამვითარებული, თანუკურე გამვითარებული გვაქვს, ასევე ისე რომ ნერგის გვირგვინი გაიყო, რაც სიძლიერეზე მიანიშნებს, თუმცა რა თქმა უნდა ბევრი არ არის საჭირო და ამაზე შემდგომში უკვე სეზონის მიმდინარეობისას ვისაუბრებ. ძლიერი სტებლები, ძლიერი ყვავილები შეხედეთ. ეხლა ამას რაც მთავარია, რაც ჭირდება არის კარგი დამტვერვა. ამ დროს ფუტკარს ძინავს, ნუ შეგვიძლია რომ შემოიყვანოთ სამეწარმეო ბაზი, რუსულად ქვია შმელი და ლათინურად, ინგლისურად უფრო სწორად ქვია ბამბლბი. შეგვიძლიათ ესე რომ შემოვიყვანოთ და მაღაზიაც ფიქრობთ უკვე, თუ არა და რა თქმა უნდა ჯერჯერობით პრეპარატებს ვიყენებთ, რომელიც არის რა თქმა უნდა პირველში ბორი, რომელიც დამტვერვას უზრუნველყოს, მეზოელემენტი ბორი. ხო, ყვავილები საკმაოდ დიდი რაოდენობით გვაქვს, აი შეხედეთ. თვითონ ნაყოფსაც შევხედოთ, მოდით შევხედოთ, არავითარი პრობლემა, სწორი ძლიერი სტებლები მოგვდის, საკმაო რაოდენობით გვაქვს, ესე იგი ყვავილები და ესეც მნიშვნელოვანია. აი შეხედეთ ნაყოფები. აი ახლა ეს არის რომელსაც დამტვერვა აკლია და ამას რა თქმა უნდა მოვაშორებთ, რომ ძალა არ წაართვას. ხო, აუცილებლად უნდა შევნიშნოთ ის, რომ აი მაგალითად ესეთ ნერგზე ისევ და ისევ არ ვუშვებთ ყვავილს, რომ ძალა არ წაართვას. გადავიდეთ და განახოთ, ესე იგი თუ რა ხდება მცირე სიღრმეზეც, სტელაჟებზე ზევითარიგები ნახოთ. აჰა, ზევითარიგიც ნახოთ, ძალიან ძლიერი, კარგი მასა გვაქვს მიღებული. შეგახსენებთ, რომ ამ ნერგების დარგვები ქონდა, მეგობრებო, 27-28 აგვისტოს მარიამობა დღე იყო. თლიად გადავწყვიტეთ, რომ ეს ნერგები ისე უნდა მოძლავრებულიყვნენ, რომ მხოლოდ და მხოლოდ ზამთრიდან დაეწყო ჩვენთვის პირველი ნაყოფების მოცემა. 95% ენერგიები ძალიან კარგად არის გამვითარებული. პირველი, მეორე, მესამე ყვავილებს ყველა შევაჭერით, იმიტომ რომ სუსტად როგორც გითხარით გავთვალეთ, რომ მხოლოდ და მხოლოდ ზამთრისთვის ემუშავა მაზა, ზამთრიდან უკვე შემდგომ პერიოდშიც, ადრე გაზაფხული, ზაფხული და ასე შემდგომ, და ყველაფერი მიმდინარეობს გეგმის ამებრ.
გვაქვს ძლიერი მწვანე მასა, გვაქვს კარგად განვითარებული ფესვა სისტემა, გვაქვს კარგი ვეგეტაციური მასა, აი ვეგეტატიური მასა, როგორც ხედავთ. მეორე მხარესაც აუცილებლად უნდა გადავიდე და უნდა განახო. ხო, პირველში რაც უნდა აღვნიშნო, ეს არის პირველი წელი, როდესაც ჩვენ აი ამ სისტემით მუშაობთ, მეგობრებო. ანუ ეს არ არის გრუნტი, ხედავთ, ეს არის გრუნტზე დადებული გროუ ბეგები, ანუ დასარგავი ჩანთები. პირველად მუშაობთ ამ სისტემით და თქვენთან ერთად გვინდა რომ ნახოთ თუ რა შედეგებს აი მივიღებთ. აი შეხედეთ, ეხლა ამას ჭირდება სტაბილურად 20-25 გრადუსი, რომ კარგად განაგრძელოს გამვითარება, თუმცა როგორც კი წიფობას მიაღწევს, რასაც მიაღწევს, ისიც ძალიან ტკბილი არის ხოლმე. ყვავილები აქაც საკმაოდ ისეთი ბევრი, შეხედეთ, ჯან მთელი და ჯანსაღი, რაც თავარია რომ პრობლემა არ ქონდეს მას რამე. Da, nu, ratom gadavtsqvidat es mashinas gitkhari da ekhlats vitqvi rom ese igi იდეა იყო რომ თავიდან კლიენტ ჰიდროპონიკის ცირეს ეგ მეყოფილიყო, თუმცა ძალიან დიდ დანახარჯებთან გვიწევ და ესე იგი გვქონდა საუბარი. შემდგომ გადაწყდა რომ ჩემი გადაწყვეტილებით აი შედიშნეთ რომ ესე იგი ძალიან ძლიერი მწვანე მასა აქვს, ესე იგი ეს არის მონტერეი. გადაწყდა რომ ესე ამ გზით ქვევი დაგველაგებინა, საკვები არე თავისუფლად ყოფნის, აი შეხედეთ რა მხელა საკვები არის დაახლოებით 17-18 სანტიმეტრი და სასწრებით საკმარისია, იმიტომ რომ ჩვენ 10-12-ან 10-12 სანტიმეტრიან შემუშავთ აი ხარებში და პრობლემა არ არის. დანარჩენს უკვე თქვენთან ერთად ნახავთ თუ რა შედეგებს მივიღებთ, პერიპეტიებს, დეტალებს, როგორც ყოველთვის იხილავთ ჩვენს სოციალურ პლატფორმებზე, ინსტაგრამი, TikTok-ი, Telegram არხი, LinkedIn-ზე შეგვიძლიათ მოუძებნოთ. ასე რომ მეგობრებო, ეს არის ჩვენი, ესე იგი, წლევანდელი წლის ამოცანა, რომ მივიღოთ მაქსიმალურად ხარისხიანი. იგი ხოლმე ვიდეოში ჩანდეს, იქნება თუ რამდენი ყვავილი გვაქვს და დანარჩენზე უკვე კიდევ, რა თქმა უნდა, დეტალურად ვისაუბრებ. მე თქვენთან ერთად ვიყავი ჩვენ ფერმის YouTube არხი, მე დემეტრე ჭურულია. აუცილებლად მინდა გთხოვოთ კიდევ ერთხელ გამოიწეროთ ჩვენი YouTube არხი და თუ ვინმეს რამე კონკრეტული კითხვა გაქვთ ან რაღაცა გაინტერესებთ თემა ამასთან დაკავშირებით, შეგიძლიათ კომენტარებში დაგვიწეროთ ან ნებისმიერ ჩვენ სოციალურ პლატფორმაზე. მე აუცილებლად შევესწრები რომ მასზე ჩავწერო, ესე იგი, შემდგომი სიუჟეტი. შევხვდებით მომავალი საინტერესო თემებით. ნახვამდის.